ნება არის რისითვისებაა ნება? ნება ხო თვისება, რისითვისებაა ნება? ნება არის ბუნების თვისება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თეოლოგიური, ქრისტიანული თეოლოგიური თეზისი, პრინციპი, რომ ნება არის ბუნების თვისება. ახლა ადამიანი იტყვის, ჯო რა მნიშვნელობა აქვს თვისება, ბუნების არის თუ აბა სხვარის თვისება უნდა იყოს შეიძლება ასე თქვას. ან რაღაც სხვა პასუხი გამცეს. მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ როცა ვლაუბრობთ, რომ ნება არის ბუნების თვისება, ჩვენ ხო არ უნდა დაგვავიწყოს, რომ ჩვენ პიროვნებები ვართ და ჩვენი პიროვნულობა და ჩვენი ბუნება ერთად იგივეა? ჩემი პიროვნება იგივეა რა ჩემი კუჭი უკაცრავად? და სხვა ნებისმიერი მიდრეკილებები და თვისებები, ჩემი პიროვნება. აი დამისახელე ერთი ორგანო შენში, რომელიც იტყვი რომ ჩემი პიროვნება ეს არის. აღმოაჩენ რომ არაფერი, არაფერზე არ და ერთადერთი ადამიანს ხშირად ეშლება ხოლმე ჩემი პიროვნება არის ჩემი ისა რა ქვია, ტვინი მაგალითად ადამიანს იტყვის. ვეუნები არა, ტვინი ინსტრუმენტია. და კარგი მაგალითად თქვათ, ინტელექტუალურად დაბალი დონე გაქვს ცოტა. ხო შეიძლება ეს ოქს მაგარი განვითარებული ინტელექტი აქვს, ოქს არა, ეს ხო ნიჭია. ესე იგი თუ შენ ინტელექტუალურად არ ახარ თქვათ ძალიან განვითარებული, ხო? მაგრამ კეთილი კაცი ხარ რა. პიროვნება არა ხარ. შეიძლება შენი დაჩაგრა და შენი პიროვნული თავისუფლების შელახვა და შენი როგორც პიროვნების დაკნინება, თუ შენ ძლიერი ინტელექტი არ აქვს. არა, მე არ ვამბობ, ერთია ავადმყოფობა. ადამიანი შეიძლება ფიზიკურ ფსიქიურად დაავადებული იყოს, ტვინის ფუნქცია დაავადებული ხდეს. მე ამას არ გულისხმობ. უბრალოდ აი ერთი არის მაგალითად შეიძლება ჭადრაკში ან მეცნიერებაში, ნუ აკადემიკოსი და სოფლიო ჩემპიონი გახდეს და ნუ და მეორე არა, მეორე შეიძლება სკოლაში მათემატიკას უჭირდა, მაგრამ ნუ რა ვიცი, დაანჩეს საქმეს ახლა. ხო, ადამიანი ხა ზოგს და რადგან მის ინტელექტი ნაკლებად არის განვითარებული, ამიტომ მის პიროვნულობას რამე შეიძლება მოაკლდეს, აქედან გამომდინარე, ან არ შეიძლება რომ ეს ადამიანი შეგიყვარდეს? დაქორწინდა ესეთ ადამიანზე, ძალიან საყვარელი და ძალიან ძვირფასია, მაგრამ ნუ ხო ჭადრაკს ვერ იგებს რა და აკადემიკოსი არ არის, რა გავაკეთოთ? ხო? ან საკუთარი შვილი შეიძლება არ გამოგივიდეს გენიოსი და ვუნდერკედი და იმას შეიძლება გენიოს შვილი ყავდეს. შენი შვილი ნაკლები პიროვნებაა ვიდრე ის? ანუ ხედავთ, ამეთაც ხვდებით, რომ პიროვნულობა ინტელექტზე დამოკიდებული არ არის. ესე იგი რა სიჩა, ჩემი პიროვნება ინტელექტის არ ყოფილა. მე ვიღაცა იტყვის, არა, ჩემი პიროვნება და გულზია და გულზე სახალგაზრდამ შეიძლება კიდე თქვას, მაგრამ ადამიანი, რომელიც გარკვეულ ცხოვრებას გაივლის და თან თუ ისწავლის საკუთარი თავის შემეცნებას, ალალათ იტყვის, რომ არა ძმა, ჩემ გულში ისეთი უკეთურებები და ესეთი არაჯანსაღი გულის სიტყვები მაქვს. აბა გააკონტროლეთ თქვენი გული ისეთი კუთხით, აი ეგოიზმთან დაკავშირებით, ანგარებასთან დაკავშირებით, უსიყვარულობასთან დაკავშირებით, სიძულვილთან დაკავშირებით, რა გამოვლინებები და გამოხტომები აქვს ჩვენს გულს. აღმოაჩენ რომ ყოველ ნაბიჯში მზაკოროს გული. იქ ეგოისტია, იქ ანგარებიანია, იქ შურიანია, იქ ესე იგი ბოღმა არის, იქ სხვისი ჩაძირვა უნდა, იქ ესე იგი უწესით უნდა მიყვარდეს და არ მიყვარს, წესით უნდა მომწონდეს და არ მომწონს, წესით უნდა არ უნდა უღალატო და გულში მაინც ღალატო. ამას ყველაფერს გული აკეთებს. და მე რეიტყვი, არა, არა, ჩემი პიროვნება არ მინდა ჩემი გული იყოს. აჰა, პიროვნება გულიც არ გინდა და მას შენი პიროვნება რა არის? და თეოლოგიური პასუხი ძალიან საინტერესოა. აი ეს არაფერად ჩამოვთვალეთ. შენი პიროვნება არ არის. შენი პიროვნება ამით ყველაფრით კი რეალიზდება, მაგრამ ეს შენ არ ახარ. პიროვნულად ეს შენ არ ახარ. კიდე შენ უფრო დიდი რამე ხარ, ვიდრე ეს ყველაფერი. შესაბამისად, ახლა უკვე აქედან გასაგები ხდება. ნება, რომელიც ბუნების თვისება, ესე იგი ნების თავისუფლება, არ ყოფილა ჩემი თავისუფლება. გესმით, ნების თავისუფლება არ ყოფილა ჩემი თავისუფლება. ნება ბუნების თვისებაა და ჩემ ბუნებას რა უკეთურებებით ახასიათებს, იმის აღსრულება არის ნების თავისუფლება. და თუ მე მოუთვინიერებელი კუჭი მაქვს, ვიქნები ლუარსაბ თათქარიძე. თუ მე მოუთვინიერებელი პატივმოყვარეობა მაქვს და მზაკრობა მაქვს, ვიქნები კვაჭი კვაჭანტირაძე. და თუ მე მოუთვინიერებელი ქვენახსნობები მაქვს, ვიქნები ჯაყო. და საწავი და პიროვნული თავისუფლება. და არსადაც არ წასულა, არა გაქვს უბრალოდ და მორჩა. არ ახარ თავისუფალი. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ხშირად გაიგონებთ ადამიანი, ესე იგი ნარკოტიკის და სხვინისმით სკდება, ბოდიში ამ სიტყვაზე.
დროებით კაცო რა შვები, რა საკეთებ? ეცერა მე თავისუფალი ვარ ძმაო. იბატონო, თავისუფალი ხარ და დაემსგავსე ცხოველს.